მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ჯანელიძე, თქვენ უყურებთ ჩემს პოდკასტს და დღეს სტუმრად მყავს სანდრო ლორთქიფანიძე, რომელთანაც გამარჯობა სანდრო. შევეცდებით დღეს ვისაუბროთ საყმაწვილო ლიტერატურაზე, საბავშვო ლიტერატურაზე და წიგნებზე, რომელიც უნდა ვურჩიოთ თინეიჯერებს. სანდრო, განსაკუთრებით საინტერესო არის შენი სტუმრობა, ვინაიდან წიგნების თარო გადაცემა, რომლის წამყვანიც შენ ხარ. ვფიქრობ, რომ ამ გადაცემამ ძალიან ბევრი სკოლის მოსწავლე, ბევრი ახალგაზრდა დააბრუნა წიგნებთან. გარკვეული აზარტი გაჩნდა იმისა, რომ აი ამ თამაში უფრო აქტიურად მიიღონ მონაწილეობა. შენი დაკვირვება რო გითხრა პირველ რიგში, დღეს თანამედროვე რეალობაში ხშირად საუბრობენ ამ პრობლემაზე და გამოწვევაზე, რომ თითქოს მოზარდები დაშორდნენ ლიტერატურას. შენი დაკვირვება როგორი არის? ვიდრე რაღაც კონკრეტულ წიგნებზე გადავალთ. მადლობა, მახარებ შენგან მაგის მოსმენა, იმიტომ რომ კარგი შემფასებელი ხარ ლიტერატურის და არა მხოლოდ და ჩემი დაკვირვებაც ეგეთია ამ წლების განმავლობაში. თავიდან წიგნების თარო პრინციპში იყო რაღაცა რისკი, ერთგვარი, იმიტომ რომ ბევრი ლიტერატურული გადაცემა მახსოვს, რომელმაც რაღაცა ბოლომდე ვერ გაიტანა რა და მანამდე რაც იყო, ესეთი ახალგაზრდებისთვის, რაღაცა ბავშვებისთვის იყო აქა-იქა, მაგრამ ბოლომდე არ ამართლებდა ხოლმე და იყო ერთგვარი რისკი, რომ აი რავი, ხა წიგნებზე ხალხი უყურებს გადაცემას, ან ბავშვები რამდენი შეიძლება გაგრძელდეს. ეს საუბარიც იყო, რომ აი რაღაცა 2-3 სეზონი მე ხო უბრალოდ ვეღარ იპოვი ეგეთ ბავშვებს, ვინც კითხულობენ რა და აღმოჩნდა, რომ არ არის ეგრე. ახალი თაობა მოდის და ახალი თაობა მოდის, ერთი მხრივ ხა წიგნების თაროს არ აქვს პრეტენზია, რომ იყოს წიგნების რაღაცა განხილვის და სიღრმისეული ანალიზის სივრცე, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი მოტივატორი ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, რომ დაინახონ როგორი აზარტული თუნდაც შეიძლება იყოს წიგნის კითხვა, როგორი სასიამოვნო, როგორი გასართობი და ყველაფერთან ერთად რა თქმა უნდა, როგორი სასარგებლო და აი ეს რაღაცა როლური მოდელი შეიძლება ითქვას თაროელის, რომ შეიქმნა ამ წლების განმავლობაში. მე უკვე პატარებისგან, ბევრისგან მესმოდა, რომ აი ველოდები მე-1000-ში გადავიდე, რომ წიგნების თაროში მოხვდა, იმიტომ რომ აი ვიღაცის თამაში მოეწონა, რაღაც წიგნმა დააინტერესა, თვითონ ეს ატმოსფერო და ეს ხო იდეაში რაღაცა სუბკულტურაა შეიძლება რა, წიგნის მკითხველი ახალგაზრდების მოძრაობა. ხო და თაროელები, ხო და ამ თაროელობამ რაღაცნაირად გაამართლა და მე რასაც ვაკვირდები და მათ შორის ალბათ შენც გეცოდინება ეგ გამომცემლებისგანაც ვიცი, რომ წიგნის მყიდველებში ხშირად ჭარბობენ ხოლმე ახალგაზრდები, ან ის ადამიანები, მე ესე ვიცი, რომ არის ორი ძლიერი კატეგორია, ერთია, ვინც ბავშვებისთვის ყიდულობს წიგნებს და არ იშურებს ეგეთ დროს, როცა მშობლები ბავშვებისთვის ყიდულობენ და მეორე არის ახალგაზრდები, ან იმ ასაკში აი ახალგადასული ადამიანები, ვისაც უყვარს წიგნი და აი პირველად აქვს შესაძლებლობა, რომ თავის ფულით იყიდოს წიგნები. და ეგენიც არ ზოგავენ. კი, მაგ დაკვირვებაში მოყვები გამომცემლობებს, რასაც ვაკვირდები, აი წლების წინ რო შევხედოთ რა ლიტერატურას გამოსცემდნენ, დღეს ძალიან აქტიურად აი წიგნის ფესტივალებზე, ფაქტობრივად, რავი, შეიძლება 5-10 და კიდევ მეტი საყმაწვილო ლიტერატურა იყოს თარგმნილი და ამასთან ერთად წიგნები, რომელიც აქამდე შეიძლება თარგმნილი იყო, ახალ თარგმანებს გვთავაზობენ, მაგალითად ჰალკბერიფინის შემთხვევაში ახალი ძალიან მაგარი თარგმანი გამოსცა ინტელექტმა. ანუ ეს ამ დაკვირვებაში მოყვები და მიხარია და მგონია ზუსტად რომ დიდი წილი თაროს გავლენა შეიძლება იყოს ამაში. შეიძლება არ ვარყოფ რაღაც მხრივ, იმიტომ რომ ხედავ მაგას, მაგ გავლენას, მაგ ეფექტს, თუნდაც ძველ თაროელებში, რომლებმაც გააგრძელეს წიგნის კითხვა, ახალ თაროელებში, რომლებიც იწყებენ აქტიურად წიგნის კითხვას და ვხედავ, რომ რაღაცა ეს დიდი ბირთვი იკვრება და მაგალით აძლევს, ასე ვთქვათ, თავის თანატოლებს და მთლიანობაში ხა წიგნის მკითხველი ახალგაზრდები არასოდეს უმრავლესობაში არ იქნებიან, ხო? ეს აბსურდია, ხა რაც არ უნდა სტრატეგია დავისახოთ, ეგრე არ იქნება, მაგრამ თუ ადამიანები, ვინც პოტენციურად შეიძლება კარგ მკითხველებად იქცნენ და ინახავენ, რომ ასეთები მისნაირები კიდე ბევრნი არიან, ამითი იგრძნობენ მხარდაჭერას და მგონია, რომ ეს ხელს უწყობს საბოლოო ჯამში მკითხველთა რაოდენობის ზრდას.
მოდი უშუალოდ გადავიდეთ ჟანრზე, ტიპზე ლიტერატურის შენი დაკვირვებით. მოდი ავიღოთ აი მოზარდობის ასაკი. ეს არის ალბათ მერვე მეცხრე კლასი. დაახლოებით, ხო? როდესაც შეიძლება უფრო აქტიურად დაიწყებენ ადამიანები კითხვას. არ ვიცი, შეიძლება რაღაც ჩემი ვიწრო გადმოსახედიდან ვამბობ ვინაიდან ამ ასაკში. მანამდე იყო ძალიან რაღაც საბავშვო ლიტერატურა, ამ დროს თითქოს უკვე ეს 13-14 წლის უკვე სერიოზულ ასე მეგონა რომ სერიოზულ ლიტერატურაზე გადავედი. შენი დაკვირვებით რა ტიპის ლიტერატურა უფრო მეტად იზიდავთ? ეგ დროსთან ერთადაც იცვლება სხვათა შორის. აი ჩვენ ბავშვობაში ხო სხვანაირად იყო რომ მე მაგალითად აი მახსოვს რომ რემარკს კითხულობდი და კი და უფრო მძიმე წიგნებსაც რაღაც სტენდალი წავიკითხე 13 წლის რა მინდოდა არ ვიცი 13 წლის ვიყავი შაგრენის ტყავი კი მთელი ფრანგული კლასიკა მადამ ბოვარი და ვიყავი ძალიან გაბრაზებული რომ მადამ ბოვარზე თუმცა ასაკისთვის აი ახლა ვფიქრობ რომ შეუსაბამო იყო იმ ასაკში ამ ლიტერატურის კითხვა კი აბსოლუტურად ბევრი უმძიმესი წიგნი წამიკითხავ ზუსტად მაგ ასაკში, შეიძლება ცოტა უფრო მცირე ასაკშიც რაღაცები, უფრო სასაკშიც და სხვათა შორის ჩემი პირადი გამოცდილებით, როცა რაღაცა გავლენებისგან გავთავისუფლდი, ვთქვათ, მშობლების რჩევისგან, მასწავლებლის რჩევისგან და ასე შემდეგ და დამოუკიდებლად დავიწყე წიგნების არჩევა, მაგ დროს დავიწყე საბავშვო ლიტერატურის კითხვა რა, იმიტომ რომ ის გამომრჩა რა. შორის აი ჩემს პირველ პოდკასტშიც თქვი, რომ დღეს ყოველთვის აი რაღაც პარალელურ რეჟიმში და თუ კი ძალიან რთული გარემო არის და ბევრი პრობლემა არის, სულ კითხულობ საკმაწყვილო ლიტერატურას და საბავშვო წიგნებს. სასიამოვნოა. და ერთი ამბავი უნდა თქვა, რომ მერვე კლასში ვიყავი, წავიკითხე ნიცშე და ჩემი მეგობრები რა გავიგე, მაგრამ ჩემი მეგობრები დღემდე ამაზე დამცინიან, რომ ეს ის არის მერვე კლასში რომ ნიცშეს კითხულობდა, ნუ. კი, მეც მაქვს ეგეთი ამბავი, მარქსის კაპიტალი წავიკითხე ღრმა ბავშვობაში და მეც ვერაფერი ვერ გავიგე, რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ კომპლექსი მქონდა, არ ვიცი, გარედან აკიდებული თუ რაღაცა, რომ წიგნი უნდა დამემთავრებინა, რაც არ უნდა. ბოლომდე უნდა წაგეკითხა, კი. ამდენი ნატანჯი მაქვს ეგრე, ვერ წარმოიდგენ კიდე ისეთ წიგნებზე, რომელიც აშკარად იმ ასაკში არ იყო წასაკითხი. ამიტომ რეალურად ასაკის შერჩევას აქვს დიდი მნიშვნელობა, თუმცა საკმაოდ მე ვიტყოდი ესეთი დელიკატური საკითხია, იმიტომ რომ ყველა ერთნაირად არ ვითარდება ასაკის და მიხედვით რა. ანუ შეიძლება 11 წლის ბავშვს ურჩიო, მაგალითად ჰარი პოტერი, იმიტომ რაღაცა ისეთი ასაკია 11 წელი. 11 წელია. პოტერიც როცა მე და შენ პოტერები ვართ. კი, და მაგალითად დაგვავიწყებს. მაგრამ შეიძლება იყოს 11 წლის ბავშვი, რომლისთვისაც უკვე გვიანია და დიდი ხანია წაიკითხა ისე დაიწყო კითხვა და შეიძლება იყოს ბავშვი, რომლისთვისაც აი ჰარი პოტერიც კი ადრეა ვთქვათ, საერთოდ არაფერი არ წაუკითხავს ჯერ და კიდე რაღაცნაირად ვერ შეაბიჯებს მანდ. ამიტომ როცა პრინციპში მე მეკითხებიან ხოლმე აი ასაკობრივ წიგნებზე, რომ აი ამ ასაკში რა წავაკითხო, ცოტა მეტი გამოძიება ამან საჭირო რა ბავშვთან დაკავშირებით, რომ რა აქვს უკვე წაკითხული, რა უყვარს, რა მოსწონს, საერთოდ როგორ ეხლა თანამედროვე პრობლემა ხო ის არის, რომ განგრძობითად ერთი საქმის კეთება ძალიან უჭირთ ახალ ბავშვებს, ხო? აი რაღაცა ახალი ტექნოლოგიური მოცემულობებიდან გამომდინარე. წუთ ნახევარში როა ჩატეული ყველაფერი. ხო, ყველაფერი ძალიან briefly, ყველაფერი ძალიან მოკლე ვიდეოებით, ძალიან იმითი რა ქვია, შინაარსით. ეხლა ბავშვებისგან მესმის ასევე თაროელებისგან ხშირად, რომ აი მაგალითად რაღაცა სტატიებს აღარ კითხულობენ რა, სტატიას ჩააგდებენ პირდაპირ AI-ში, თქვათ ChatGPT-ში და ეუბნებიან, რომ რაღაც 100 სიტყვაში მითხარი თავარი აზრი. და ესე ვიგებთო, იმიტომ რომ რაღაცა ბლა-ბლა-ბლა რაში გვაინტერესებსო სტატიაშიო და 100 სიტყვაში ნებისმიერ დღეს შეგვიძლია 100 სტატია წავიკითხოთო რა. ხო და ანუ ეგეთი რაღაცები ხდება ნელ-ნელა და ძალიან მეშინია რომ ეგეთი რაღაცები წიგნემ შეეხება და სულ აქცენტს ვაკეთებ ხოლმე იმაზე რომ წიგნი არ არის მხოლოდ ინფორმაცია და არის სიამოვნება რომელიც შეიძლება თითოეული ფრაზისგან მიიღო და თქვა შენ შეიძლება შინაარსი გაიგო და კარგი სიუჟეტი იყოს მაგალითად და გაიგო ვინ არის მკვლელი დეტექტივში, მაგრამ მთელ სიამოვნებას დაკარგავ რა და ამიტომ მგონია რომ ეგ თუ გავიაზრეთ, წიგნებს ეგ არ შეეხება, მაგრამ ბავშვებს და თინეიჯერებს
ძალიან უჭირთ მაინც ყურადღების განგრძობითად დათმობა რაღაცისთვის და მათ შორის წიგნისთვის და ეგ არის მე მგონი მთავარი გამოწვევა დღეს. და ჩემ კითხვას რომ დაუბრუნდეთ, თუ გაქვს მაგაზე პასუხი, რომ აი განსაკუთრებით რა ტიპის ლიტერატურა უყვართ? ხო და იცი როგორ მინდა კითხო, აი თაროელები, როდესაც მოდიან, რა არის ის, რა ვიცი, რამდენიმე წიგნი, რომელიც ყველას მეტნაკლებად წაკითხული აქვს. ხო, ჯერჯერობით მაინც ძველი ტრენდით მივდივართ, შემიძლია იქ თქვა ახალგაზრდებზე დაკვირვებით. ანუ მაინც ჩვენი მშობლები პროსტორატა ეხლანდელი ბავშვების მშობლები მაინც არის ის თაობა, რომელიც ჩვენსავით გაიზარდა იგივე რემარკზე და ჟიულ ვერნზე და ასე შემდეგ. ამიტომ საწყის ეტაპზე მაინც ბავშვებს საბაზისოდ ყველას წაკითხული აქვს სამი მუშკეტერი, რემარკი. სამი მუშკეტერი წაკითხულია? კი, უმეტესწილად წაკითხული აქვს ხოლმე. რემარკი, რაღაც საიდუმლო კუნძული, ქართული ლიტერატურიდან, თქვათ, დიდოსტატის მარჯვენა, ნოდარ დუმბაძე. დუმბაძე. ხო, აი რაღაცა საბაზისოები რაც არის რა მართლა. მაგრამ ეგ ძალიან რადიკალურად იცვლება აი თაროელობის ერთი წლის თავზე, ასე ვთქვათ რა. იმიტომ რომ როდესაც უკვე ამდენ წიგნთან უწევთ შერკინება, მე აღმოაჩენენ ხოლმე ძალიან ბევრ სხვანაირ ლიტერატურას. იმიტომ რომ აი გასაუბრებაზე ხშირად მომისმენია, რომ იცით რა, მე არ მიყვარს ჟანრული ლიტერატურა მაგალითად. ან მე არ მიყვარს რაღაცები, მე მხოლოდ კლასიკას ვკითხულობ ბავშვებისგან. იგივე ბავშვებისგან ერთი წლის მერე აღფრთოვანებით აზიმოვზე საუბარი რა მაგალითად, ან რაღაც სხვაზე, იმიტომ რომ სამეცნიერო ფანტასტიკას. ხო, ან ნებისმიერ სხვა რაღაცაზე, ხა ისეთ შემთხვევებში აზიმოვიც უკვე რაღაც წარსული და ძველი. ხო, კი, რაღაც მხრივ კი, მაგრამ მე ძალიან მიყვარს აზიმოვი, მაგრამ დღეს თანამედროვე, ჩემი შვილიდან გამომდინარე თუნდაც რო ვთქვა, ეს ტექნოლოგიები უფრო სწრაფი ტემპით ვითარდება და აზიმოვი შეიძლება ცოტა ისეთი მოეჩვენათ. შეიძლება, მაგრამ მაინც არ არის, მოკლედ, ლიტერატურული გემოვნება ახალგაზრდებში ჩამორჩა მაგალითად გემოვნებას კინოში ან ვიდეო თამაშებში. ანუ მაინც უფრო ნელა გადადის ეგ. ჩამორჩა ოღონდ არ ვიძახი კაი გაგებით ან ცუდი გაგებით რა. უბრალოდ დროში ვამბობ, რომ ფანტასტიკა მაინც ჯერ ისევ ახალი მოვლენა არის. რაღაცა მაგალითად ფენტეზი კიდევ უფრო პოპულარულია, მაგრამ ესაც ლიტერატურულ სივრცეში რაღაცნაირად ჯერ ბოლომდე ვერ დაიმკვიდრა თავი ჟანრულმა ლიტერატურამ მაგალითად. ხო, სხვათა შორის მე ჩემი სამაგისტრო ნაშრომი მაქვს ფენტეზიზე დაწერილი და მახსოვს რომ უნივერსიტეტში აი პროფესორები, ჩემი ლექტორები, ხო, კარგად ამ სფეროსთან ახლოს არ იყვნენ და ეს ძალიან ახალი იყო და ფაქტობრივად ძალიან დიდ უმცირესობაში ვიყავი, ვინც ამგვარი კვლევა ჩაატარა. და ნაშრომებსაც რო გადავხედე, სულ რაღაც თითზე ჩამოსათვლელად იყო ფენტეზი ჟანრზე, რაიმე აკადემიური კვლევა. ანუ სკოლა და ნებისმიერი ტიპის სასწავლებელი ხო ძალიან დიდ გავლენას ახდენს მაინც ამ გემოვნების ჩამოყალიბებაზე, ან უბრალოდ ინტერესების გაჩენაზე, ხო? და შესაბამისად სკოლაში მასწავლებლები უკვე ის თაობა რომ მოვა, რომელიც კითხულობს, თქვათ, ფანტასტიკას, ფენტეზის, ან დავანებოთ ჟანრულ ლიტერატურას თავი, თანამედროვე ლიტერატურა ზოგადად, იმიტომ რომ ესაც არ არის დამკვიდრებული, ასე ვთქვათ. მაგალითად, მსოფლიოში არავინ არ დავობს ვინ უფრო დიდი ფიგურა, მაგალითად, იგივე რემარკი თუ უმბერტო ეკო, ხო? არ არის ეგეთი სადაო საგანი. არა იმიტომ რომ ან ერთია უეჭველი ან მეორე. უბრალოდ ალოგიკურია ეგეთ რაღაცაზე დავა, ხო? ანუ ერთი სხვა ეპოქის და სხვა კონტექსტი აქვს, სხვა, მაგრამ ეკო რომ უმბერაზია და დიდი უკვე კლასიკოსია და დიდი ლიტერატურა, არც ამაზე არავინ არ დავობს. მაგრამ თქვათ, ჩვენთან ეკო კიდე არ არის ბოლომდე დამკვიდრებული და ბევრგან გავიგებთ, რომ ეკო არის ახალია და ჩვენ უფრო მრავალგზის გამოცდილი წიგნები უნდა მივაწოდოთ ბავშვებს, ხო? კი ბატონო, ეხლა რაღაც ფუკოს ქანქარა არ უნდა მივაწოდოთ ბავშვებს, ამას არ ვამბობ, მაგრამ თანამედროვე ლიტერატურაზე მეტი აქცენტირება იქნებოდა უკეთესი. იმიტომ რომ ჯერ ანუ ენასთან მიმართებითაც ენაც აქტუალობაც
უფრო იდენტიფიკაცია ხო უნდა მოახდინონ პერსონაჟთან, რომ რაღაც ემპათია. მაგალითად, ისე რაღაც პირად მაგალითებზე კარგად ჩანს ხოლმე ეს ყველაფერი. მაგალითად, ჩემი შვილი, რომელიც 11 წლის არის და ჰარი პოტერი მეტნაკლებად წაიკითხა და უყვარს, სკოლაში ქონდა ნოდარ დუმბაძე და რო გადაშალა და წაიკითხა, აქ მე ვერაფერი ვერ გავიგეო და ენა იყო მთავარი ბარიერი. მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში ძალიან ახლო და ორგანული იყო და ძალიან ნაცნობი იყო ის გარემო თითქოს. მაგრამ მისთვის აი ეს ენობრივი ბარიერი იყო. ენა არის ძალიან. რამაც არ დააინტერესა რომ მე სიუჟეტს გაყოლოდა. ხო, იცი რა არის? რაღაცნაირად ჩვენ ალბათ უნდა გადავალაგოთ თანმიმდევრობა ლიტერატურული ეპოქების, რომელიც უნდა მივაწოდოთ თინეიჯერებს რა. არავითარ შემთხვევაში ეგ არ უნდა გაყვეს ქრონოლოგიურ თანმიმდევრობას. რა თქმა უნდა. ჩვენ მანდ ვუშვებთ ხოლმე ხშირად შეცდომას, რომ აი მოდი ჯერ დიკენსი წაიკითხე, მერე გადადი ჰემინგუეიზე და მერე გამოდი რაღაც ნილ გეიმანზე და ეგრე არ არის. ანუ იმისთვის რომ შეუყვარდეს, ჯობია პირიქით მისთვის ძალიან დავიწყოთ ნილ გეიმანით, მერე გადავიდეთ ჰემინგუეიზე და მერე დიკენსზე. ეგრე უფრო სწორი იქნება, იმიტომ რომ რაც უფრო მისთვის უცხოა გარემო, უცხოები არიან ადამიანები, ამ ადამიანების ურთიერთობის ფორმები არის უცხო, ხო, აი ვერანაირად ძალიან რთულია გაიგო მაგალითად რანაირი სიყვარული იბადება ჯეინ ეერსა და როჩესტერს შორის, ხო? თანამედროვე ბავშვისთვის ვამბობ, თორე მე რო ვკითხულობდი არ იყო გაუგებარი, იმიტომ რომ ეს რაღაცა მოწიწება, მოკრძალება და თან რაღაცა ხელით არ ვეხებით ერთმანეთს და რაღაცა ასე თუ ისე მესმოდა რა. თანამედროვე ბავშვი შეიძლება ძალიან გაუკვირდეს რა არის, ვინ არის საერთოდ ეს შეყვარებულია, უფროსია, რაღაცა არის ან რაღაცა მეზობელია თუ ვინ არის და ჯობია რომ ჯერ კითხვა შეუყვარდეთ, არ არის აუცილებელი რაღაც მაღალი მატერიები 11 წლის ბავშვმა ეგრევე დაიჭიროს რა. ჩემი აზრით ესეა. ჯობია რომ თვითონ პროცესთან გახდეს კომფორტულად, როგორ თქვა, აი თავი ისე იგრძნოს კითხვის პროცესთან, რომ სიამოვნებდეს ეს ყველაფერი, ხო? და მერე ნელ-ნელა თვითონვე გაუჩნდება როგორც აი მელომანს მაგალითად შეიძლება თავიდან ძალიან მარტივი მუსიკა უყვარდება და ყველა მელომანი ბოლოს რაღაცა ძალიან რთული ჯაზით ამთავრებს ხოლმე, ხო? რომელსაც პირველ ჯერზე ვერ მოусმენ თქვათ, ხო? ან რაღაცა კლასიკი და შონბერგით ამთავრებენ კლასიკის მოყვარულები და რაღაც დოდეკაფონიაში გადადიან. კითხვაშიც ალბათ ესეა რა, პირდაპირ ულისეს და პირდაპირ სელინს არ უნდა ეტაკოს ხა ადამიანი. თუმცა მე სხვათა შორის ბოდიში გამიგრძელდა, მაგრამ რაღაცა ეს გამონაკლისი შემთხვევებიც არის ხოლმე თაროში რა, გასაუბრებაზე ყავდა ერთი ჩვენ ბიჭი, რომელიც მე ჩემპიონიც გახდა მაშინვე, ისეთი რაღაც გამორჩეული იყო ვარსკვლავი, რომელსაც აი ლუი ფერდინანდ სელინი წაკითხული ქონდა, რაღაცა კლოდ სიმონი, ანრი ფიურია, რაღაც ისეთი ავტორები ქონდა წაკითხული 15 წლის ბავშვი, რომ გაოგნებული ვიყავით. ან გამორჩეული შემთხვევა იყო, რომ წიგნები არა მხოლოდ შინაარსებით, არამედ მართლა წაკითხული ქონდა და სიღრმისეულად გააზრებული. და მაგიტომ ამბობ, რომ რაღაცა ეგეთი შემთხვევებიც არის რა. ეხლა თავისი ასაკის შესაბამისად მისთვის რომ შემეთავაზებინა თუნდაც რაღაცა ნილ გეიმანი, ხო? ძალიან უინტერესო იქნებოდა მისთვის რაღაც შეიძლება არ წაეკითხა მაგალითად კორალაინი. აუ კორალაინი მიყვარს. ხო, მეც მიყვარს, ხო, მაგრამ ის იყო უკვე ჯოის გაცდენილი იყო. კარგი რა, 15 წლის პატარა. ერთ სიტყვით, ჩემ პოდკასტის ერთგვარი მიზანი ის არის ხოლმე, რომ თან რჩევები მივცეთ მაყურებელს და ამ შემთხვევაში პირველი რჩევა ასე გამოიკვეთა, რომ უფროსები ვინც გვიყურებენ, საკუთარ შვილებს თუ პატარა ოჯახის წევრებს, მოზარდებს, ახალგაზრდებს არ არის აუცილებელი, რომ თავიდანვე კლასიკა ვურჩიოთ, სასურველია თანამედროვე ლიტერატურა, რომ კონტექსტი, დრო, გარემო ნაცნობი იყოს და ეს არ არის ხანდახან ტრაგედიადაც აღიქვამენ ხოლმე, ძალიან უფროსი თაობა მე მქონია ესეთი შემთხვევები, რომ აი ესეც კი არ აქვს წაკითხული რაღაც, აი ტომ სოიერი არ წაუკითხავს და შეიძლება ბავშვი მართლა კორალაინს კითხულობდეს და ძალიან დიდ სიამოვნებას იღებდეს. აბსოლუტურად. და ხო, პირადი მაგალითებიც თქვით, რომ მეც ასე ვარ, ზუსტად ძალიან ბევრ საყმაწვილო წიგნს აი ამ ასაკში აღმოვაჩინე, წავიკითხე და რომელსაც მივუბრუნდი სხვათა შორის კიდე სხვა თვალით დავინახე და ეს არ არის რაღაც ესე დოგმასავით, არ უნდა არანაირად, ხო, არანაირად. თავარი აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმაზე, რომ შევუქმნათ კითხვის პროცესის კომფორტი.
რომ შეუყვარდეს ეგ. ჩვენ ხო იმიტომ არ ვკითხულობთ, რომ აი რაღაც ახალი ამბავი გვაინტერესებს, ხო? მაგას უკეთ დავაგროვოთ, რომ ეს მაქვს. ან ცოდნა მივიღ. ანუ ცოდნასაც უკეთ მიიღებ სხვა წყაროებიდან, უფრო მალე და უფრო საფუძვლიანად. ინფორმაციასაც უკეთ მიიღებ სხვა წყაროებიდან დღევანდელობაში, ხო? შეიძლება გართობის თვალსაზრისითაც ბევრად უკეთ გაერთო სხვა რაღაცით, ბევრად მეტად ისეავნო, მაგრამ თვითონ ეს პროცესი მთელი ამ პატარ-პატარა კომპონენტებით გვიყვარს და მაგიტო ვკითხულობთ. ხო, აი გიყვარს უბრალოდ რომ ჯდები და კითხულობ და გადაეშვები იმ სამყაროში, ეს გიყვარს და მე მგონია რომ მაგ უნარის გამომუშავება არის ნომერ პირველი პრიორიტეტი. რა წამს ეგ უნარი გამოუმუშავდება ბავშვს, ყველაფერს წაიკითხავს მე თვითონ, იმიტომ მე მართლა რაღაც დიდი ხანი კაი მკითხველი ვიყავი, ბევრი წიგნი მქონდა წაკითხული, მაგრამ კიდევ ვამბობდი რომ აი ამას რა წამაკითხებს, ამას წავიკითხავ, ეს მიყვარს, ეს არ მიყვარს რაღაც ჟანრულად და დღეს ვარ იმ წერტილთა, როცა ვერაფერზე ვერ ვიტყვი რომ აი მაგას ვერ წავიკითხავ, აი ყველა შეიძლება რაღაც ძალიან დარეთ ცუდი გაცვეთილი ლიტერატურა გამაღიზიანოს და პირველი წინადადებიდან გადავდო, მაგრამ ჟანრული თვალსაზრისით, ეპოქის თვალსაზრისით, რაც კარგი წიგნია, ყველაფერი მაინტერესებს, აბსოლუტურად ანტიკურიდან დაწყებული, რაღაცა თანამედროვე ბიზაროთი დამთავრებული. ეგ არის უკვე როცა უბრალოდ პროცესი გიყვარს და მე უკვე კითხულობ ყველაფერს. კონკრეტული წიგნები ალბათ გექნება, რომელმაც განსაკუთრებით შეგაყვარა ეს პროცესი, ან რაღაც ერთგვარი შეიძლება გარდამტეხი მომენტი აღმოჩნდა, აი იმ ასაკზე, რომელ ასაკზეც ახლა ვსაუბრობთ. რომელიმე გახსენდება? კი, როგორ არა, მე ანუ ძალიან კლასიკური ესეთი შაბლონური შემთხვევა ვარ, ბიძია თომას კოხი, რომელიც 6 წლის ამ წავიკითხე, ეგაც არ არის სწორი, რომ 6 წლის ბავშვი კითხულობდეს. თუმცა რაღაცნაირად არ ვიცი, მზად ვიყავი თუ მომიწია რომ მზად ვყოფილიყავი, ბევრი რამისადმი გამიჩინა სწორი აზრი. რასიზმი არა მხოლოდ ზოგადად ადამიანების ჩაგვრა, ადამიანებისადმი მოპყრობა, რაღაც დამოკიდებულებები, ძალიან ბევრი მატირა, ძალიან ბევრი მაბღავლა, მაგრამ აი კულს რო უტოვებს. ხო, ეხაც ამეტირება რომ გამახსენე, მაგრამ ხო, რა ვიცი, აი მოკლედ ძალიან შემაყვარა ერთ-ერთი პირველი წიგნი იყო, პირველი არ იყო, მაგრამ რაღაც მესამე თუ მეოთხე წიგნი იყო და ძალიან შემაყვარა კითხვა. კიდე მახსოვს, რომ ჩვენ დროს ძალიან პოპულარული იყო სპარტაკი, ჯოვანოლის. მე არ წამიკითხავს ხოთაშორის, მაგრამ სახლში გვქონდა. მე ძალიან მიყვარდა, რომ წავიკითხე, მერე აღმოვაჩინე გვიან-გვიან, რომ საერთოდ არ არის მსოფლიოში ცნობილი ეგ სპარტაკი, ეგ წიგნი, რაფაელო ჯოვანოლის. იმიტომ რაღაცა ისეთი მემარცხენე იდეების მწერალი იყო და საბჭოთა კავშირში ძალიან პოპულარული გახდა და ძალიან მიყვარს დღემდე ეგ წიგნი, თუმცა არც ცნობილი ფილმი სპარტაკია მაგის მიხედვით გადაღებული და ხო, არა, სხვა იმის მიხედვით არის, ტექსტის მიხედვით გადაღებული ის დუგლასის სპარტაკი. და ზოგადად დასავლურ სამყაროში არ არის საერთოდ ცნობილი წიგნი ჯოვანოლის სპარტაკი, მაგრამ ჩვენთან ძალიან პოპულარული იყო, ძალიან მიყვარდა. ანალოგიურად კრაზანა ვოინიჩის. აი ეგ უნდა მეთქვა და დამასწარე. კრაზანა რო წავიკითხე, მახსოვს მე მაგდენი ცხოვრებაში არც ფილმზე და არც წიგნზე არ მიტირია. ხო არა. და მახსოვს აი დღიურში ვაკეთე არტური ქვია ხო ამ პერსონაჟს. ელიჩერი ვარესი ქვია მეორე ცხოვრებაში, მაგრამ ისე არტური. და მახსოვს რომ ამ არტურს წერილებს ვწერდი მე. და აი ის დღე არ დამავიწყდება, როდესაც არ დავასპოილერებ. რა ემართება ამ პერსონაჟს, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მძაფრი ემოცია იყო ადრეულ ასაკში კრაზანას წაკითხვა. ნაწილობრივ, ანუ რამდენიმე მიზეზია, რატო შვილს დავარქვი ლილიანა და ერთ-ერთი არის ვოინიჩის გამო. მართლა? კი. ისე მიყვარდა დიდი ხნის განმავლობაში. საერთოდ ძალიან საინტერესო ქალი იყო, მაგრამ მაგაზე მე ვილაპარაკოთ. სხვათა შორის დღეს არ არის თანამედროვე რეალობაში იმდენად პოპულარული. ჩემ ბავშვობაში რა ჩემო მირჩია და თითქმის ყველას წაკითხული ქონდა ჩვენი მშობლების თაობას და მე ეს არც ერთი ზემოთ ჩამოთვლილი წიგნი აღარ არის ეგეთი პოპულარული. ანუ ჩაანაცვლა რაღაცა წიგნებმა, აი ზუსტად მაგ აქტუალობის გამო ალბათ რა. რაღაცა თუმცა აი არ ვიცი, შეიძლება ისტორიას ახასიათებს ხოლმე რომ რაღაცები ბრუნდებიან ხოლმე რა აქტუალობის თვალსაზრისით, აი არ გამოვრიცხავ რომ რაღაცა შემოტრიალდეს. იგივე კრაზანა თუნდაც იმიტომ. ან ცოტა გვიან ასაკში აღმოაჩინა. გვიან ასაკში შეიძლება წაიკითხონ, მაგრამ
აღარც ტრიალებს ჩვენ გარშემო აღარ ლაპარაკობენ ადამიანები ამაზე, აღარ არჩევენ. ამიტომ აი რაღაცა ეგეთ დროს წიგნები ნელ-ნელა მივიწყებას მიეცემიან ხოლმე რა. თუმცა აი ეხა თანამედროვე ბავშვები რასაც კითხულობენ, სრულიად სხვანაირი ლიტერატურაა პრინციპში. ანუ ისინი ამ პოდკასტში რასაც იტყოდნენ მაგ კითხვაზე, ალბათ ცოტა სხვა წიგნებია. მაგალითად იგივე ჩემი მიერ ნახსენები ნილ გეიმანი. მაგალითად იაპონური ლიტერატურა წამოვიდა ძალიან წინა პლანზე. მურაკამის კითხულობენ საკმაოდ აქტიურად ადრეულ ასაკში ვამბობ ბავშვობაში, ხო? აი მაგალითად კაპკა პლაჟზე და ნორვეგიული ტყე ბევრისგან გამიგია საყვარელ წიგნებად. თანამედროვე ლიტერატურას ეს იაპონური კულტურა არა მხოლოდ ლიტერატურის სახით, იგივე ანიმეების და სხვადასხვა სახით არის შემოსული და კი, მაგ გავლენით, ანიმეების გავლენით, არა მხოლოდ შოუ ბიზნესის გავლენით. აი მე ხა მაგარი ამბავი გამახსენდა ლევან ღამბაშიძემ დაწერა იმ დღეს პოსტი, რომ სკოლაში ხო ასწავლის მასწავლებელი არის და ბავშვებმა უმთხოვესო ეზოში გაგვიშვიო, კარგი ამინდიაო და ნუ რაღაცა ისეთი ამოცანა ვთქვიო რომ დავუსახავ, რასაც ვერ გააკეთებენ და არ გავუშვებო და იაპონურად თუ იმღერებთო, გაგიშვებთო და ერთმაო დაიწყო და მთელი კლასი აყვა, რომელიღაც ანიმეს საუნდტრეკი იყო და სხვა გზა არ იყო ბავშვები ჩავიდნენ ეზოში. ანუ ეხა ჩემმა 7 წლის შვილმა იცის ქართული, იცის ნორმალურად საკმაოდ ინგლისური და რავი, 1-20 ფრაზაზე მეტი იცის იაპონურად. და იაპონიისადმი სიყვარულის ანიმეების და ეგეთი სუბკულტურების გამო. ხო და მაგიტო თანამედროვე ლიტერატურაც აი იოკო ოგავა და რაღაცა ესეთი სხვადასხვა ავტორები ძალიან პოპულარული გახდა ახლა ბავშვებში და ხშირად კითხულობენ ხოლმე. ნუ რა თქმა უნდა ჟანრულ ლიტერატურას უფრო და უფრო ხშირად კითხულობენ. სამეცნიერო ფანტასტიკა. სამეცნიერო ფანტასტიკაზე მეტად ფენტეზის. მართლა? კი. სამეცნიერო ფანტასტიკა. ფენტეზის რას მაგალითად? ბეჭდების მბრძანებელს? არა კლასიკას უფრო ნაკლებად, ვიდრე ახალ ფენტეზის რა. აი მეტად თქვათ, რავი, ქარის სახელს თუნდაც. ხო, ქარის სახელი, ეს ხო წიგნები ბათუმში ჩვენ გამოვეცით, მაშინ მუშაობდი ამ გამომცემლობაში და მახსოვს აი ფესტივალზე რაღაც აუცრება ხდებოდა, ძალიან ბუმი იყო, შემოვიტანდით თუ არა ეს ყუთები ისე თავრდებოდა რა. კი. ვერ ვასწრებდით დამატებას, მაგრამ დიუნისაც აქტიურად. დიუნის, ნუ საერთოდ რის ეკრანიზაციაც გამოდის ის მერე დიდი ბუსტია ხოლმე ძალიან და ნებისმიერ შემთხვევაში ეგ პოპულარული ხდება ისევე როგორც სატახტოთა თამაშები მაგალითად მაგეგეც ისე დაბუსტა სერიალმა რომ ძალიან ბევრი კითხულობს. ჰარი პოტერი საბედნიეროდ ინარჩუნებს თავის მაგრამ მე მგონი იცი რა არის ხმაური აღარა აქვს იმ ხელა მაგრამ კითხვით ყველა კითხულობს რავი პრინციპში რო ვეკითხები ყველას წაკითხულია კითხულობს უყვართ რაღაც ჩვენ ბავშვობაში გახსოვს როგორი ბუმი იყო ჩემთვის არის რავი აი ცხოვრების პერიოდია რაღაცა რა კი, ცხოვრების პერიოდიდან მახსოვს, რომელი ნაწილი იყო, მე-6 თუ მე-5 ნაწილი იყო, ჩემმა ძმამ იმდენჯერ დარეკა სულაკაურის გამომცემლობაში, ზაფხულის პერიოდში გამოდიოდა ხოლმე თუ გახსოვს, გამოიცემოდა და იმდენჯერ დარეკა, რომ ოღონდ შენ აქ აღარ დარეკო და ჩვენ დაგირეკავთ მაღაზიაში რომ შევიტანთო და მართლა წლიდან წლამდე პოტერის ახალი სერიის მოლოდინში ვცხოვრობდით. უდიდესი მოვლენა იყო. მე მახსოვს ანალოგიურად მე-6 რო გამოვიდა, მე დიდი პაუზა იყო მე-7. ან ესე დამამახსოვრდა რომ დიდი პაუზა იყო, მაგრამ მე-6 ძალიან ისე მთავრდება RAB-თ რომ მთავრდება და წავიდა მთელი ისინი მარჩიელობა ვინ არის ეს RAB და მოკლედ რაღაც პოტერჰედების ჯგუფები, ჩატები, რაღაც ფორუმები, მთელი ამბები გქონდა, იქ განვიხილავდით, ვიკრიბებო, დიდი ის იყო ამბავი და მე-7 წიგნმა რო დაიბეჭდა და გამომცემლობიდან გაჟონა ფოტოებმა ვაიმე მახსოვს ეგ გვერდებზე გადაღებულმა ფოტოებმა დამლაგებელმა თუ ვიღაცამ გამოიტანა ბლუმსბერიდან თითოეულ გვერდზე ქონდა ფოტოები გადაღებული ძალიან ვერ არკვევდი და მაშინ ვისწავლე ფოტოშოპი იმიტომ რომ ამას ჯერ
ისეთ რაღაცა ფილტრს ვადებდი, რაღაც ფოტოშოპში ვაგდებდი თითოეულ გვერდს, ეს მახსოვს რაღაცა 800 ფოტო იყო, რაც გადმოვიწერე ტორენტიდან, თითოეულ გვერდს ვაგდებდი ფოტოშოპში, ფილტრს ვატარებდი, სინათლეს ამოვწევდი, კონტრასტს გავზრდიდი და ვკითხულობდი ესე და ესე წავიკითხე მე-7 წიგნი, რო ვერ დავებოდე იმას რა და კიდე რა იყო, იცი ბოდიში, ფანფიკები იყო ძალიან ბევრი, ისეთი რომ ვერ მიხვდებოდი ნამდვილია თუ არა და ხშირად ვწდებოდით ხოლმე, ესე დიდი ხანი მეგონა რაღაც. აი რადგან პოტერზე დავიწყეთ მოპარაკი, ესე ხო, ვერ დავამთავრებთ, უნდა გკითხო რომელია შენი საყვარელი პერსონაჟი. სევერუს სნეიპი. გამარჯობა. შენი? მე საერთოდ მგონია, რომ ეს წიგნი არის სევერუს სნეიპზე დაწერილი. ჩემთვის არის მთავარი ფიგურა, ანუ კი პოტერი და სხვა დანარჩენი, მაგრამ მგონია, რომ ეს წიგნი სნეიპისთვის დაიწერა. კი, აი ეგ ხო არის ხოლმე, აი ორუელს აქვს ნათქვამი, რომ 1984 ჯულიაზეა რა, მიუხედავთ იმისა, რომ უინსტონ სმიტია ყველაფერი თავიდან ბოლომდე, ამ წიგნში ცვლილება, რასაც შემოაქვს და ვისაც შემოაქვს ამბავი, ეს არის ჯულია რა. ხო და ნუ ეს სიყვარულის თემა. მაგის გარეშე იქნებოდა ძალიან რიგითი აღწერა დიქტატურის, მეტი არაფერი რა. ხო და არის ხოლმე ხშირად რომ თავარი გმირი არ არის ის, ვისი ეშხითაც დაიწერა რაღაც ნაწარმოები და მეც მგონია რომ აი სნეიპია თან რაღაც მუდმივი მოლოდინი არის, ვერ გაიგებ ეს პერსონაჟი. ნუ ეხლა უკვე კი ფილმებით ყველაფერი ნაცნობია, მაგრამ აი წიგნის კითხვის პროცესში სულ ეგ მომენტი იყო, რომ თითქოს რაღაცა ელოდებოდი, როდის ეს გამოჩნდებოდა თავის რეალური სახით. და მე აი დამეფიცება, ბევრი დამერწმუნება ჩემი ძველი მეგობრები, რომ პირველი წიგნიდან მიყვარდა და რაღაცნაირად ბრმად მჯეროდა, რომ ის კარგი ადამიანია. კი, ძალიან ორსახოვანი პერსონაჟი არის და ძალიან საინტერესოა. ანუ ეგეთი გამართლებული მოლოდინი, რაც სნეიპის შემთხვევაში მქონდა, სხვა მე მგონი არც ერთ წიგნზე არ მახსენდება და არც ერთ პერსონაჟზე თუნდაც Prince Tales-ზე აი იმდენი ვიბღავლე, რომ აი ის ირცხვილიც კი არის. არა რატო. თავზე ბოლოში ძალიან კაია. ხო, ჰარი პოტერი ისეთი რჩევაა, მარიამ, რომელიც შეიძლება ყოველთვის ყველა ასაკის ადამიანს ვურჩევს. მე მახსოვს პოტერს რო ვკითხულობდით, ნუ ზაფხულში როდესაც დასასვენებლად მივიდოდით, მე, ჩემი ძმა, ჩემი მეგობარი და მშობლები. და ერთი წიგნი რატო გქონდა ხოლმე არ ვიცი რატო ვერ ვყიდულობდით ორს და მაგარიტაციაობა იყო დილას რომელი მოიპარავდა ამას რომ პირველი წაეკითხა. ანუ მშობლებიც და ბავშვებიც თანაბარი ინტერესით ვკითხულობდით. ამიტომ პოტერი არის ის წიგნი, რომელიც ნებისმიერ ასაკში არ ვიცი საუკეთესო რჩევა იქნება. ხო, ნებისმიერ ასაკში შემიძლია დასტურად მოვიყვანო ის, რომ შარშან წინ ვათხოვე პირველი ნაწილი შოთა იათაშვილს და დაიწყო ჰარი პოტერის კითხვა კი ესე. დავაწყებინე. ანუ მე მეორე თუ მოითხოვა. კი. კი, მოითხოვა, ხო? ჩემ მეზობლად ცხოვრობს ჩავუტან თუ მესამეს ელოდება. მე აღარ გავყოლილო არ. სადამდე მივიდა, მაგრამ მგონია რომ წაიკითხავდა ბოლომდე. კარგი, პოტერი იყოს ერთი რჩევა. ენი გააქვს წაკითხული? არა, მოხსენი წაკითხული, სხვათა შორის ახლა ხანს რო ითარგმნა პირველი წიგნი და რაღაცა დავიწყე კითხვა, ოღონდ მაგას წაკითხული არ ქვია, რაღაც 20 გვერდი წავიკითხე, ძალიან მომეწონა, ოღონდ რატომღაც მე ვეღარ გავაკეთე. სერიალიც არის Netflix-მა გადაიღო და სხვათა შორის ამ წიგნზე ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა ზურაბ ჟვანიას ძველი ჩანაწერი, არ ვიცი თუ შემოგხვდა, ახლა ზუსტ ციტირებას რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებ, ბავშვის აღზრდაზე საუბრობს, რომ ნუ მატერიალური არ არის მთავარი რას ჩაიცმევს თუ რა ექნება და ამბობს რომ იმ თავარი არის რომ ბავშვს შევაყვაროთ გარშემო ბუნების სილამაზის აღქმა. ანუ შინაარსი ეს არის რომ როდესაც გავა გაშლილ მდელოზე რომ დაინახავს თქვა აყვავებულ ყვავილს ის სილამაზე მან დაინახოს და შეიგრძნოს და აღიქვას. თუ ან შინაარსი ეს არის ზუსტად კიდევ ვიტყვი რომ ციტირებას ვერ გავაკეთებ თუ მოახერხე რომ ეს ასწავლო ბავშვს შენ შეგიძლია ის გაუშვა თავის გზაზე და ის აუცილებლად იქნება. ხო, საინტერესო. აუცილებლად საინტერესო ცხოვრებით იცხოვრებს და მგონია რომ ენი არის ის წიგნი, რადგან ამ ტიპის ლიტერატურაზე ვსაუბრობ და რჩევებსაც ვიძლევით, მოდი მე ენის ვურჩევ, ვინაიდან ზუსტად ასეთი პერსონაჟი არის ენი, ძალიან რთულ, ძალიან ძალადობრივ, არასასურველ გარემოში იზრდება, მაგრამ ყოველთვის ამ პერსონაჟის გადარჩენის გზა არის წარმოსახვითი სამყარო, რომელიც უმეტესწილად კავშირში არის ბუნებასთან და
მომენტს მოვყვები, ენი არის ობოლთა თავშესაფარში გაზრდილი ბავშვი და როდესაც მას იშვილებენ და ელოდება მატარებლის სადგურზე თავის მეურვეს რომ მიაკითხოს, დაიგვიანებს ერთი სიტყვით ეს კაცი და უკვე თითქოს იმედი აქვს გადაწურული და როდესაც შეხვდება გზაში უყვება რომ რო დაიგვიანეთო მეო წარმოვიდგინეო რომ აი იქო აყვავებული ვაშლის მე მგონი ხეზე ავძრებოდიო თეთრი რა ლამაზი ყვავილები არისო და სავსე მთვარის ფონზეო მე ხისკენ წეროზე დავიძინებდი და ეს ისეთი მშვენიერი იყო რომ აი ამითი მან მოახერხა რომ ეს სტრესი ეს მოლოდინი გასრულებული იმედის მოლოდინი გადაელახა ანუ ეს არის წიგნი რომელიც მგონია რომ ყველა ბავშვმა უნდა წაიკითხოს ყველა მოზარდმა და არა მხოლოდ მოზარდმა ვინაიდან უფროს თაობას როდესაც ჩვენ ვუბრუნდებით ასეთ წიგნებს ჩვენს თითქოს დაგვავიწყდა ეს კავშირი რაც სამყაროსთან ასეთი ძაფრი უნდა გქონდეს გავაგრძელებ მეც სხვათა შორის კიდე 5 ნაწილი არის და ხო ვიცი იცი რა აი ეხლა რო საუბრობდი ერთი რაღაც გამახსენდა კიდე ტრაგიკული ცხოვრება რო აღნიშნე რო ძალიან ხშირად მსმენია უფროს თაობის ადამიანებისგან რო ცდილობენ ხოლმე მოარიდონ ბავშვებს ისეთი წიგნები რომლებშიც თქვათ რაღაცა ტრაგიკული აღწერა აი რაღაც სტერილიზება მოხდეს აი ზღაპრები მაგალითად ხო ხშირად გვსმენია ზღაპრებთან დაკავშირებით ჩივილი რომ რამდენი ძალადობაა ასეა ისეა რეპორტაჟებიც მაქვს მაგაზე გაკეთებული ხო და მართლა რაღაც ქართულ ზღაპრები ხალხური ზღაპრები რო ვიხსენებ რასაც ვკითხულობდი ხოლმე ძალიან შემაძრწუნებელია ზოგიერთი მათგანი რაღაცები მახსოვს კიდევაც დღემდე მაგრამ რაღაც ეტაპზე მივხვდი რომ ჩვენი აღქმით ხელმძღვანელობთ როცა მაგას ვამბობთ და სრულიად სხვანაირი აქვს ბავშვებს აღქმა ბავშვების შემთხვევაში ეგრე მწვავედ და მძიმედ არ აღიქვამენ იმ ტრაგიზმს რასაც ჩვენ მწვავედ აღვიქვამთ მაგრამ ემპათია ანალოგიური უჩნდებათ როგორც ჩვენ გვეჩნდება ამიტომ მე მგონია რომ არ არის საჭირო რაღაც ვარდისფერ ბუშტში ბავშვების მოქცევა და პირიქით რაც უფრო მეტად გავაცნობთ ეგეთ პერსონაჟებს როგორც არის თუნდაც ოლივერ ტვისტი მაგალითად როგორც ყოფილა ენი და სხვა ვთქვათ ობოლი დაჩაგრული გაჭირვებული და სხვადასხვა ესეთი გმირები ხო მეტად გამოუმუშავდებათ ჰუმანურობა ემპათია მე უკეთესი ადამიანები გახდებთ. სხვათა შორის აი ვთქვი კიდევაც რეპორტაჟები მაქვს გაკეთებული, რამდენიმე რეპორტაჟი მაქვს და ზუსტად ზღაპრებთან მიმართებაში მახსოვს რომ ფსიქოლოგი ჩავწერე, ერთ-ერთი რესპონდენტი იყო და მას ჰქონდა ესეთი ახსნა, რომ როდესაც აი ადრეულ ასაკში ბავშვი კითხულობს ზღაპრებს, სადაც მართლა ძალიან ბრუტალური შეიძლება იყოს სიუჟეტი, მას ამასთან ერთად აქვს დაცულობის განცდა, ვინაიდან ის შეიძლება კითხულობდეს მშობელთან ერთად, ან გვერდში ყავს უფროსი და ის საკუთარ თავზე არ აღიქვამს, მაგრამ ეჩვევა რომ ეს რეალობა არის, შეიძლება ცხოვრებაში ასეთი რამ მოხდეს და შემდეგ უკვე უფრო უადვილდება თუ რეალურად მის ცხოვრებაში მოხდა, არ ვიცი ადამიანის დაკარგვა იქნება თუ სხვა ტრაგიკული მოვლენა. ანუ ეს მშობელთან ერთად კითხვაც და ის რომ ის კარგად არის და თან რაღაც ყავს ადამიანი რომელიც მას დაიცავს, უფრო კარგად აჩვევს იმ ტრაგედიასთან თანაცხოვრების შესაძლებლობას. კი, რაღაცნაირად. კი, ხო, ნუ როგორც არის. ხო, რაღაცნაირად მზად უნდა იყოს მაგისთვის. მზაობას. ჩვენ ყოველთვის ვერ მოვახერხებთ ბავშვები თუ მოზარდები ვიყოლიოთ ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ. აუცილებლად ნელ-ნელა უფრო და უფრო მეტად ისინი მედროს გაატარებენ ჩვენ გარეშე ვიდრე ჩვენთან ერთად. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა, ამ შემთხვევაში ჩვენი მშობლების, არის ის, რომ შევამზადოთ ყველა იმ გამოწვევების მიმართ, იმ რაღაცა თუნდაც ტრაგიზმის მიმართ, რაც ახასიათებს ცხოვრებას, რომ მერე ისინი არ იყვნენ დაუცველები და მყიფეები ამ ყველაფერთან, ხო? და მაგაში წიგნები გვეხმარებიან. ესეთი ისტორიები, ამბები, რომლებსაც ის ისმენს, ის იგებს, რომ ესეთ რაღაც არსებობს, ხდება, ადამიანები კვდებიან, ადამიანებს ტკივათ, ადამიანები იჩაგრებიან. აი ეს ყველაფერი მძიმეა, მაგრამ უნდა იცოდეს, რომ არ ცხოვრობდეს რაღაც ვარდისფერ ბუშში, თორემ მერე ამ ყველაფერთან დაჯახება ბევრად უფრო მძიმე და გადაულახავი იქნება. იმიტომ არის ხოლმე მერე, რომ აი მძიმე დეპრესია მოზარდებში ხშირია ხოლმე, რომ აი რაღაც ეჯახებიან იმას, რისთვისაც არ იყვნენ მზად. ამასთან ერთად ლიტერატურასაც მე მგონი ასე ვერ შეიყვარებენ თუ ასეთ სტერილური ლიტერატურა რა უნდა წაიკითხო.
ჩემს გასართობს გეტყვი, შეიძლება შენს გამოგადგეს. აბა. მე მასწავლა რა მარი კორინთელმა მომიყვა რომ ასე აკეთებს ხოლმე და რობინზონ კრუზოდან აქვს ეგაღებული ალბათ შემთხვევით გვერდზე გადაშლა. შემთხვევით გვერდზე უნდა გადაშალო და წაიკითხო შემხვედრი ფრაზა. რობინზონ კრუზოში არის? ეხლა ვიხსენებ, ან რობინზონ კრუზოშია ეგ, ან არის მთვარის პეკალში. რომ გმირი პერიოდულად შემთხვევით გვერდზე შლის ხოლმე. შეიძლება მთვარის პეკალში იყოს, შეიძლება რობინზონ კრუზოში, არ მახსოვს, საიდანღაც ვისწავლე მეც, რომ შემთხვევით გვერდზე შლის და იქიდან იღებს რჩევას, როგორ უნდა მოიქცეს. და სხვათა შორის რამდენიმე სიტუაცია მქონდა, როდესაც ზუსტად მქონდა პასუხები კითხვაზე. მოკლედ ესეთი თამაში არის. თქვენც გირჩევთ, რომ როდესაც რაღაც კითხვები გაქვთ, გადაშალეთ ნებისმიერი წიგნი, ნებისმიერ გვერდზე და წაიკითხეთ პირველი შემხვედრი წინადადება. აი ძალიან აზარტული არის. კი. ხო, და ძალიან ხშირად მოუწია ჩემთვის. აბა წაიკითხე. მოდი, იცი რა, ისეთ წიგნს ავიღებ, რომელიც წაკითხული არ არის. კარგი. ძალიან კაია. არ აქვს მნიშვნელობა, როგორც უნდა ვეცადო გამოვსწორდე, ისეთ წარმატებას ვერასდროს მივაღწევ, როგორცაც ისინი, ვინც ბუნებრივად კარგები დაიბადნენ. რა კარგია. ამასაც მოიცადე. პირველი ეგ იყო. ეხლა არ გიკეთია ყურსასმენი. ამას ავწიე. ეს ფრაზაც ამ ფრაზის სტერეოტიპსაც არ ყვევს ლიტერატურა რეალურად, ხო? ხო, რა თქმა უნდა. კარგი, სანდრო, მოდი რჩევის სახით, ბევრი რჩევა მე მგონი მოისმინეს ჩვენმა მაყურებლებმა. რამდენიმე წიგნი ურჩიოთ დასასრულს, რაც აი მაგალითად ჩემ ფიქრობ, რომ სასურველი იქნება, ან ასე ისურვებდი, რომ ყველას კონდეს წაკითხული. კი ბატონო. ჰარი პოტერი. ობვიუს ჰარი პოტერი, რა თქმა უნდა. აქ დევს შესანიშნავი წიგნი, ნუ მოკლავ ჯაფარას და სამართლიანობის შეგრძნების და ისევ ჰუმანურობისთვის სხვათა შორის უდიდესი რამეა. დამატებით ვიტყვი ამ წიგნზე, რომ ეს წიგნი გარდა იმისა, რომ მოზარდებმა მგონია, რომ მშობლებმა პირველ რიგში უნდა წაიკითხონ, რომ ატიკუს ფინჩის პერსონიდან ისწავლონ მიდგომა, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ მგონია, რომ მაინც ბევრ შეცდომას უშვებთ, როდესაც ჩვენ შვილებთან ურთიერთობაში მათ გვინდა რომ იდეალურები იყვნენ, საუკეთესოები იყვნენ, შეიძლება თავისუფლებას უზღუდავთ და აი ამ წიგნმა მე ეს მასწავლა, რომ რეალურად, როდესაც აი თუნდაც სასამართლო პროცესზე ის აძლევს უფლებას საკუთარ შვილებს რომ დაესწრონ. ანუ ზუსტად ის არის, ასეც წეღან საუბრობდით, რომ ის არ არიდებს იმ პრობლემებს და არის აქ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, ეს წიგნი ძალიან მიყვარს და შეიძლება ბევრი ვილაპარაკო. საინტერესო მომენტი, როდესაც მოკლედ ატიკუს ფინჩი არის მთავარი პერსონაჟი, მამა, რომელსაც ყავს ორი შვილი და ერთ-ერთი ჭყიტა, ხო? არის მთხრობელი. ხო და მათთან ერთად გარკვეული პერიოდი ცხოვრობს მამი და დედა არ ყავთ და ეს მამი და აძლევს შენიშვნას, რომ თუ არ ვცდები სწორედ სასამართლო პროცესზე, რომ რატომ აძლევ უფლებას, რომ დაესწრონ და ატიკუსი ესეთ პასუხს აძლევს, რომ ეს არის სახლი, რომელიც ჩვენ ავაშენეთ და სადაც ისინი ცხოვრობენ და ისინი უნდა მიეჩვიონ ამ სახლში ცხოვრებას. ანუ რეალურად სწორედ ეს მიდგომა, რომ ისინი მათ უნდა მოვეპყროთ ისე როგორც თანატოლებს. და სხვათა შორის კიდე რამაც გამაოცა, აქ არის, ნუ ჩვენ ბავშვობიდან ვიზრდებით სტუმარ მასპინძლის ტრადიციაზე, რომ ეს რაღაც ქართული ტრადიცია, როდესაც ვაჟამდე მივალთ, ზუსტად ვაჟაბშავალა სტუმარ მასპინძლის მთავარი მოტივი დღეს სტუმარია იქ ჩემი თუნცღვა ემართო სისხლის, აი ზუსტად იგივე პასაჟი არის ამ წიგნში, არ ვიცი რამდენად გახსოვს. არ მახსოვდა ეგ. როდესაც ჭყიტას კლასელი, ძალიან შეჭირვებული ბავშვი, სასკოლაში ვერ მიაქვს ლანჩი, ნუ საკვები რომ შესვენების ეს მიირთვას და დაპატიჟებენ თავიანთ სახლში ეს დაძმა და როდესაც სტუმრად მიდის ვახშამზე ძალიან უხეიროდ იქცევა ეს ბავშვი. მე მგონი ბევრს გადმოიღებს თუ არასწორად შეურევს ამ საკვებს და ეს აძლევს შენიშვნას ჭყიტა. რაზეც მათი დამხმარე ეს შავკანიანი ქალი დამავიწყდა მისი სახელი, სასწრაფოდ გამოიყვანს და ეუბნება რომ ეგო სტუმარი არისო შენიო და როგორც არ უნდა მოიქცესო, ის თუ შენი სახლის
სხულps გადმოვიდაო, მასო არ გაქვს შენ უფლება რომ შენიშნო მისცეო და ამის გამო დასჭირს და საერთოდ განცალკევებით სხვა ოთახში დასვავს რომ მიირთვას. ანუ აქ ფაქტობრივად ვფიქრობ რომ არის ბევრი ისეთი მაგალითი რომელიც მშობლებისთვის დიდწილად არის. კი, აბსოლუტურად გეთანხმები. მე მგონია რომ ძალიან ხშირად ავიწროვებენ ხოლმე ამ წიგნის მნიშვნელობას მხოლოდ რასიზმის საწინააღმდეგო ლიტერატურაზე. ამ დროს მართლა იმ მამობის, მშობლობის, ჰუმანურობის ძალიან ბევრი რაღაცის მაგალითია და მეც ყველა რჩევებში შემაქვს ხოლმე ყოველთვის მოკლავ ჯაფარას. თან კარგად იკითხება, ანუ ბავშვებისთვის, თანამედროვე ბავშვებისთვისაც არ არის რაღაცა ძალიან არქაული. კი, და თან მაინც აზარტის ნაწილიც არის, რომ ეს სასამართლო პროცესი როგორ დასრულდება მაგის ხიბლში. კიდევ ერთი მომენტი არის, უცებ გამახსენდა მაგასაც ვიტყვი. მართლა გიყვარს. ძალიან მიყვარს. ეგეთი მომენტი არის, რომ მოკლედ ატიკუს ფინჩი არის ვექილი რა, ადვოკატი და უნდა დაიცვას შავკანიანი მამაკაცი, რომელსაც გაუპატიურებას ედავებიან. და იმ დასახლებაში ყველას უკვირს, რატომ აიღო ეს საქმე, რომ ფაქტობრივად წარმოუდგენელია, რომ მის სასარგებლოდ დასრულდეს და ყველა აკრიტიკებს ბავშვებსაც ეუბნებიან, რომ მამა თქვენი მურიანებს იცავს და როდესაც ერთ-ერთი თუ არ ვცდები ჭყიტა თუ ჯემი დაუსვამს მამას კითხვას, რომ რატო აიღე ეს შენ თავზე, ყველა ამის გამო გვაკრიტიკებს, სკოლაში შეურაცხყოფას გვაყენებენ და მამა პასუხობს, რომ მე რომ ეს არ გამეკეთებინა, მე თქვენ ვერ ჩაგხედავდით თვალებში და ვეღარ მოგთხოვდით დამიჯერეო. ანუ რეალურად თავისი მაგალითით როგორ ასწავლის საკუთარ შვილებს ცხოვრებას. ეს ეპიზოდი ძალიან მიყვარს. კი, ყველაფერს, რაც აკეთებს. ამიტომ მოკლავ ჯაფარას. ძალიან მაგარია. ერთი კიდე წიგნი, რომელიც ასევე ძალიან ესეთია უკვე გაცვეთილი რჩევაა შეიძლება, მაგრამ ჩემი აზრით მნიშვნელოვანი მაინც მე არ მიყვარს, როდესაც ცდილობენ ბავშვი იყოს ყველაფერში მორჩილი და პირიქით საჭიროა რომ რაღაცა შინაგანი ამბოხის შეგრძნება, კითხვების დასმის და რაღაცების გაპროტესტების უნარი ბავშვს ჰქონდეს და აპრიორი რახან უფროსი რაღაც ეუბნება არ მიიღოს რომ ეს ჭეშმარიტება. არამედ შინაარსობრივად გაიგოს და გაანალიზოს რაღაცები. ამიტომ საკმაოდ მცირე ასაკშიც კი აი მოზარდობის დასაწყისში უკვე ვურჩევ ხოლმე რომ თამაშჭავის ყანაში წაიკითხონ. სხვათა შორის ბოლო დროს ბევრისგან გავიგე რომ არ მოეწონათ ვერ წაიკითხეს რაღაცა. კი, მეც მსმენია. შეიძლება ეს იყოს თხრობის სტილის ბრალი, შეიძლება სიუჟეტის სტილის ბრალი. ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფრისადმი კითხვების დასმის, რაღაცე შინაგანი წინააღმდეგობების და ამაზე პასუხების ძიების მთელი თავგადასავალი, რაც აქვს Holden Caulfield's, ჩემი აზრით, კარგი მაგალითია ნებისმიერი მოზარდისთვის, ამიტომ მაგასაც ვურჩევდი მოზარდებს. თანამედროვე ლიტერატურიდან მე პირდაპირ ნახე რამდენიმე წიგნის ეფექტი ახალგაზრდებში, როდესაც მათ აი მაგალითად პალაციო საოცრების მერე სხვანაირად დაიწყეს ადამიანების გარეგნობის და განსხვავებულობის აღქმა. ამიტომ ეგაც მგონია რომ ძალიან კაი წიგნია და მართლა მიგაქცევინებს ყურადღებას ისეთი რაღაცებისადმი, რაც შეიძლება სხვა შემთხვევაში საერთოდ არ იყოს შენთვის მნიშვნელოვანი. კიდე ერთი არის თევზი ხეზე. აი ეს არ წამიკითხავს. ლინდა მალალი ჰანთის, რომელიც ანალოგიურად ესე ბავშვებს და მოზარდებს ვურჩევდი და ანალოგიურად ეხება რაღაც განსხვავებულობის და საზოგადოებაში განსხვავებულის დამკვიდრების თემებს. მათ შორის ისეთი ბავშვებისთვის კარგი პერსონაჟია საიდენტიფიკაციოდ, ვინც ფიქრობენ, რომ რაღაცა ვერ პოულობენ თავის ადგილს სხვებში, ვინც რაღაცა სხვანაირად აზროვნებენ, მიაჩნიათ და ვერავინ ვერ უგებს თქვა და რაღაც ხო? აი ვურჩევდი მაგ წიგნსაც. კიდე შეიძლება ბევრი მახსენდება. რაღაცა რჩევები არის, რაც არის, ასე ვთქვათ, მოცემულობა რა, რაღაც ასტრიდ ლინდგრენი და ისეთი
ლიტერატურა. ჰარი პოტერი. ხო, აი მე მაგალითად ასევე ვურჩევ ხოლმე ცოტა უფრო მძიმე წასაკითხია, მაგრამ ბევრი რაღაცა მოაქვს თევზის კონცერტს ლაქსნესის. არ წამი. ხო, აი ჩემთვის ეგ არის სენტიმენტია ადამიანად ყოფნის სევდა, როგორც გოდერძი ჩოხელი იტყოდა. და თავის მხრივ გოდერძ ჩოხელსაც ვურჩევდი ასევე. კარგია, ქართველი ავტორიც დავამატეთ. ხო, ქართველი ავტორები ძალკე უნდა ჩამომეთვალა კიდე, იმიტომ რომ ხო, აი ჩოხელს მაგას აქში განსაკუთრებით ბევრი რაღაცაზე, აი იგივე ბუნებაზე და ბუნების მიღებაზე, ბევრი ეფექტი აქვს, კარგი ეფექტი აქვს ადამიანებზე, ადამიანად ყოფნის თუ არ ყოფნის სევდაზე და ასე შემდეგ. და მაშინ რადგან ქართულ ავტორებზე ვახსენეთ, მეც ვურჩევ. ნატო დავითაშვილის წიგნებს. კი ბატონო. მეტუმეტეს ფენტეზი, რადგან ასეთი პოპულარული არის და ამ ჟანრის ლიტერატურას კითხულობენ, ქართული ფენტეზიც სახსენებელი არის. სრულყოფილი სერია გვაქვს თან ქართული ფენტეზის, ქართულ მითოლოგიაზე დაფუძნებულის ნატო დავითაშვილის. ნატოს სხვა სამყაროებიც აქვს, ასე ვთქვათ, და სხვა წიგნებიც, მაგრამ აი ლილე იროელის სერია შეგვიძლია რომ ესე დასრულებულად, სრულყოფილად ვურჩიოთ ნამდვილად გიერთდები მაგ რჩევაში. კარგი, მე მგონი რჩევები გავეცით. კი. ვიმედოვნებ, რომ გამოადგებათ ეს რჩევები. ვისურვებდი და ასევე ვურჩევდი, რომ ეს წიგნები მშობლებმაც წაიკითხონ. საერთოდ ყველაზე კარგი მაგალითი მაინც ის არის, როდესაც მშობელი კითხულობს და თუ იმ ლიტერატურას კითხულობს, ბავშვები განსაკუთრებული ინტერესით უდგებიან და მით უმეტეს ძალიან სასიამოვნო პროცესი არის, როდესაც შემდეგ ამ წიგნზე ერთად საუბრობთ ხოლმე. და ეს უფრო მეტ ინტერესს აღვივებს ჩემი დაკვირვებით და ჩემი აზრით. მადლობა რომ გვიყურებთ, მადლობა სანდრო სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო კითხვებისთვის. მადლობა წიგნების თაროსთვის, რომელიც მართლა მგონია რომ არის არაჩვეულებრივი გადაცემა იმისთვის, რომ წიგნებს დაუბრუნდნენ ადამიანები. და დიდი აზარტით იკითხონ. დაგვიწერეთ კომენტარები და დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს. მადლობა პოსტერ ბარს, რომელიც გვითმობს სივრცეს პოდკასტისთვის და გამოიწერეთ ჩემი არხი. კარგად.